კავშირი შეცდომების დაშვება. ახლა მოდის ივნის ირგვლივ წვანე მოლია. ჩემი წმინდა სახელი პოეზიას დარჩება. ჩემი გული და სისხლეს მემენტო მორია. დღეს სამია ივნისის, მინდა იყოს 13. ჩემს გარშემო ციხეა მწუხარების სავანე, რომ დომოდა სიცოცხლე სიკვდილს არ ვიწამებდი მიწა, არ იქნებოდა ჩემთვის შავი სამარე. Sadgat mtas tanitsvima, sadgat mtaze buria, amnairi ghimili utsin me ar vitsodi. Akhla me tsas vutskeri, tsaze antebulia varskvavebis simbolo tetri maradisobis. Akhla ravkna ar vitsi, me rodesats ase var, rotsa sul separeba chrdilebis siberis me zlieri talanti zetsiuri arseba, chemi nazi samshoblo lajvardebis isperi. Ravkna, shavi ghamia mzime da usashvelo. Makhsos chemi sopeli misi qro adgilebi. Akhla ragats sva minda ragats sva usakhelo, rom dagubva momelis vitsi danamdvilebit. Nela gadis dgheebi da tsnelia garcheva. Me tsirpaso ver mova, gza shenamde shoria. Chemi gvari graneli, poezias darcheba. Ჩემი გული და სისხლი ეს მემენტო მორია. ათასცხრაასოცდაექვს წელს ტერენტი გრანელმა გამოსცა ლექსების უკანასკნელი წიგნი. 1928 წლიდან კი იწყება პოეტის მკვეთრი სულიერი დეპრესია. ამ პერიოდის წერილები, სადღიურო ჩანაწერები და ლირიკა მოწმობენ მის სულიერ მსხვრევას. Რა თქმა უნდა, ტერენტი გრანელი კარგად გრძნობდა თავის ამ უდიდეს პიროვნულ ადამიანურ ტრაგედიას და ეს უფრო ამძაფრებდა მის ტრაგიზმს. გოეთე წერდა: ადამიანის ბუნებას განსაზღვრულ მიჯნამდის თუ ძალუც როგორც სიხარულის, ისე ტკივილის თუ ტანჯვის გადატანა, როცა იგი ამ მიჯნას გადასცდება, უთუოდ დაიღუპება. სწორედ ასევე დაემართა გრანელსაც. გამხდარი და დაუძლურებული ცლის ხადა აბიჯებდა. ჩაუქრა შთაგონებული თვალების ელვარება. ცლად მოეშვა. Დადიოდა თბილისის ქუჩებში, ცოცხალი გლოვა და სევდა. უბით დაჰქონდა სისხლიანი რვეული და მისი სახე სანთელივით დნებოდა. უკანასკნელი 4 წელი პოეტმა თბილისისა და სურამის ფსიქიატრიულ საავადმყოფოებში გაატარა. ფიროსმანივით მიტოვებულმა და მივიწყებულმა, ძიმედ დაავადებულმა ტერენტი გრანელმა სამუდამოდ დახუჭა თვალები 1934 წლის 10 ოქტომბერს არამიანცის საავადმყოფოში. Რამდენიმე კაცისაგან შემდგარმა პროცესიამ პოეტის ცხედარი პეტრე პავლეს სასაფლაოს მიაბარა. მე იმდენად შევეჩვიე სიკვდილს, რომ აქამდე ცოცხალი ვარ მეკვერს. მე იმდენად შევეჩვიე ლანდებს, მინდა თოვლშიც მათი კვალი ჩანდეს. მე იმდენად შევეჩვიე სევდას, ყველა ლექსი ცრემლით დამისველდა. მე იმდენად შევეჩვიე ღამესის სინათლე ვიცი გამაწამებს. მე იმდენად შევეჩვიე სიკვდილს, რომ აქამდე ცოცხალი ვარ მეკვერს. Დადგება სორნელი ნისლის, სულს წაიღებენ თეთრი ფიქრები. მღრო ადგილას ვინმე გაივლის, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. ჩვეულებრივი მთვარე ამოვა და გაქრებიან თეთრი ფიქრები. მღრო ადგილას ვინმე სხვა მოვა, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. და სულის ლანდი ისევ გაჩნდება და ისევ მოვა დღეს შერიგების. Vici, am კლდეზე ვინმე დაჯდება, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. Დადგება ზამთარი. Მოვკვდები ღამით. Გაცემნებისას, როდესაც გარეთ იქნება ზამთრის გაცებული მთვარე და ყინვა. Სიკვდილის წინ მომაგონდება თბილისის ღამეები და ჩემი უზენაესი და.
ეს ორი შეერთებული კოცონი, რომელიც მეწევა მე ყოველთვის. ასე გათავდება სინათლე, გაქრებიან მოგონებების წამები. გადავეცემი სიკვდილის მდუმარე ხელებს. ჩემი წამებული სხეული შეუერთდება მსოფლიო ელემენტებს და მე ვიგრძნობ უმაღლეს მოსვენებას. ჩემი კუბო იქნება სადა და პროცესია უცრემლო. მე დამასაფლავებენ შუადღის 2 საათზე თბილისის ახლო. ჩემი დაკრძალვის დღეს აიშლებიან ფერადი ღრუბლები და ამოვარდება შორეული კრიალი. ბალდახინი, რომელიც წაიღებს შენს ცხედარს, იქნება თეთრი და მოძველებული. ბანაშვილს გადამიხდის ვინმე უბრალო მღვდელი, რომელსაც არ ექნება წაკითხული ჩემი სისხლიანი წიგნი, მემენტო მორი. არ შევეცოდები მღვდელს, რომელსაც არ ექნება წაკითხული ჩემი დაფერფლილი სულის ისტორია. მხოლოდ ცხედართან მდგომ პოეტებს მოაგონდებათ ჩემს დანისლულ ლექსებთან სტრიქონები. მოვა უიმედობა. ბანაშვილი გათავდება ქარში. ჩემ ცხედარს ნელა ჩაუშვებენ სამარეში და პირველ მიწას სახეზე მომაყრის ვინმე უხეში მესაფლავე. კუბოს ფიცარზე შეწყდება უკანასკნელი გუგუნი მიწის და ქვების. პროცესია დაიშლება. მე და სიჩუმე დავრჩებით მარტო. გზაში ისაუბრებენ ჩემზე. დაღამდება. მე შემეშინდება მარტო საფლავზე ღამით. დავტოვებ კუბოს ტანშიშველი და გამოვიქცევი სამარიდან და გიჟივით ვიკიულებ, რომ მომეშველო, რომ დამიფარო. არავინ იქნება ჩემი მხსნელი. ისევ დავეცემი. თავს ვიგრძნობ სამარეში და კვლავ მივეცემი ძილს და უსრულებელს. ნათელივით თავზე დამადგება ჩემი განუყრელი და სიჩუმე. თეთრად დასუდრული იქნება მთელი ქვეყანა. ის სოფელი, სადაც მე დავიბადე და ემსგავსება უდაბნოს. გაივლის ზამთარი წვიმით და ქარებით. დადგებიან გაზაფხულის დღეები. შეიფოთლება სასაფლაო. კვირადილით, როდესაც ყველა მლოცველისთვის გაიღება ეკლესიის კარი, ჩემ საფლავთან დაფიქრებული მოვა ვინმე ქალი. მოიგონებს შემს დამწვარ სახეს, მოიგონებს შემს წამებას და შევეცოდები. ასე გაივლიან საუკუნეები. ჩემ საფლავს დაადგება მზე შორეულ რიცხვის. ჩემ მე რუხილავ საღამოს ბინდი დაფაროს მივიწყებულ ლოდებს და ჩემი საფლავი შეემოსება სიბნელით. წამოვა წვიმა, ქარიშხალი და მოწყენილ საფლავზე დამაყრის ყვითელ ფოთლებს. ასე დროთა შავი წვეთებით დახავსდება ჩემი სამარე. ზედ წამოიზრდება ბალახი. ზაფხულში საღამო დროს შემ საფლავს შაულიან თეთრად გამოწყობილი ქალები. შორს სარკესთან უცნობი თითები დაუკრავს როიალს. დილადრიან უიმედოდ იკივლებენ ორთქმავლები. მოვა კვირადღე და ჩემს ახლოს დარეკავენ ზარებს, აანთებენ სანთლებს. დაიღრიალებენ ხელაპყრობილი მოცველები. წირვა გათავდება. საყდარს დაკეტავენ. ხატები დამწყდეულ ტუსაღებივით დარჩებიან შიგ და სასაფლაოს ჩხივილით გადაუფრეს ხვავი. გაქრება თვალები, რომელსაც ესვენა თბილისის ღამეები მძიმე ლოდებივით. და ჩემი სამარის სამუდამო დარაჯი იქნება ჩემი უზენაესი და სიჩუმე. სადღაც სდუმს მთები, სადღაც ნისლი, ვერ გადურჩები სულის წვალებას, მე რომ გაფრენ არ შემიძლია, ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. სადღაც სდუმს დილა, სადღაც ძილია, გზა გაიარეს სადღაც ქალებმა, ჩემი სხეული რომ დაღლილია, ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. და სადღაც
Bachtan, vigatit stita. Dauzeb, zecena chestualebma. Promvershev zeligasla mitzita nesuke. Nishnaus, gardatsualebas. Gadatsemaze mushaobdnen. Redaktori, Leri Alimonaki. Montaji, Alexandre Gonqadze. Ahmovanebdnen. Tamar Kiladze, Georgi Jikia, Bekha Elbakidze.